Samkhret Korea și vizitis Parglapsi, Sakartvelos președinte Mihail Saakashvili, colega Samkhret Koreis, pirvel pirs, Li Mungbak, shekhvda prezidentem a kveqneb shoris, randomime mimartulebit, tanemshomlobaze isaubres. Sakartvelos da Samkhret Korea shoris urtiertobobis gaghmeoba, ekonomikis, energetikis, turizmis da satransporto sferoebshi igegmeba. Tsnobilia, rom Sakartvelosshi randomime aseuli milioni dollaris koreuli investitsia gankhorcildeba. Aseve dasasul suakhlovdeba molaparakeba Seulsa da Tbilisis shoris, pirdaperi aviamimosvlis shesakhad. Koreis prezidentma Mihail Saakashvili s-a prezentat în sasa Hleshmiro, s-a dat Saakartvelos pirvelma pirma, s-a patios tumri signalii Chanatseri Dadova. Patono prezidento, vizit rom est kveni pirveli viziti ya Koreashi. Vimedonebt rom chvens kveqnebs shoris urtiertoba kide upro gaghmavdeba. Ჩვენ სამის იმედი გვაქვს, ჩვენმა დელეგაციამ უკვე გამართა მოლაპარაკებები ბიზნესმენებთან პირდაპირი ავიამიმოსვლის დაწყებასთან დაკავშირებით, რაც ქვეყნებს შორის კიდევ უფრო გააღრმავებს ეკონომიკურ ურთიერთობას. Უნდა აღინიშნოს, რომ საქართველომ ბოლო პერიოდში დაბალი ეკონომიკური ნიშნიდან მაღალ მაჩვენებელს მიაღწია. ბატონო პრეზიდენტო, როგორც ვთვისით, თქვენ სამშობლოში მიშას გეძახიან. დიახეს, ნამდვილად ასეა. Მინდა აღვნიშნოთ თქვენი ხალხის საოცარი სტუმართმასპინძლობა. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ხალხებს შორის ბევრი რამ არის საერთო. Საოცრად თბილი და სტუმართმოყვარე ხალხი ვართ. Ჩვენ ერთმანეთს გავართ ასევე იმაშიც, თუ როგორ ვცდილობთ თავისუფლების, დემოკრატიის და ეკონომიკური სიძლიერის მოპოვებას ზეწოლის პირობებში. Ჩვენ ძალიან მაღალი წარმოდგენა გვაქვს თქვენს ხალხზე და თქვენს ქვეყანაზე. Ალბათ ამიტომაც არიან კორეელები ქართველებისადმი დადებითად განწყობილები. Როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ საკმაოდ მსგავს პოზიციაში ვართ. ორივეს გარს დიდი ქვეყნები გვაკრავს, ასე რომ შეგვიძლია ერთმანეთს ბევრი რამ გაუზიაროთ. ასე რომ ბატონო პრეზიდენტო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, რადგან ეს თქვენი პირველი ვიზიტია და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სტარტი ურთიერთობის გაღრმავების პროცესში. ახლა როდესაც თქვენ კორეაში ელჩი დანიშნეთ, ეს კიდევ უფრო დაახლოებს ჩვენს ქვეყნებს. Შეხვედრის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტმა სამხრეთ კორეის პრეზიდენტთან შეხვედრა და სეულში გამართული ბირთვული უსაფრთხოების კონფერენცია შეაფასა. სააკაშვილმა სამხრეთ კორეის და საქართველოს განვითარებას შორის პარალელები გაავლო. ისაუბრა ქართული ღვინის ექსპორტზე სამხრეთ კორეაში და ორი ქვეყნის ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. შეხვედრებისას გადაწყდა, რომ საქართველოში დამატებითი ინვესტიციები ჩაიდება და ელექტრომობილების ელემენტების სამუხტი ხელსაწყოების ქარხანა აშენდება. Sunt un talent center scoțan, am doar talent pentru exercițiul săcătoasă. Aris, sustate se va geopoliticuri probleme bicedegat, capopil cu anorat, romlis, s-a demarcat sub hazgadis de la Calakida, am derimat eu kilometri. Teles periodii, cum mult mi-a dat abonul de zvoarse, dar mi-a uhedat, am hedat de torise, mi-a uhedat, am hedat ubedule, biserat, m-a dat la taus. Mă ძალიან სწრაფი განვითარება განიცადა და 70-იან წლების შემდეგ. Და სწორედ იმის გამო, რომ გაატარეს მაგარი რეფორმები და შეძლეს ძალიან სწრაფად დამკვიდრება თავისი ადგილი სამსოფლიო ბაზარზე ამ რეგიონში და გახდნენ სანიმუშო მართლა ყველასათვის. ამიტომ საქართველოსთვის ეს არის მაგალითი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ასე და სხვა ჩვენსაბას ჩვენ კი არ ვაკეთებთ, ამას ესენი ამბობენ, რომ მათთვის საქართველო ასევე გახდა თავის რეგიონის მისაბაძი მაგალითი, ზუსტად ისე როგორც კორეა თავის რეგიონისთვის. ამიტომ დღეს ახლა ჩვენ როცა ვფიქრობთ, რომ ამდენი პრობლემაა საქართველოს, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ დიდია გაჭირვება, მაგრამ 70-იან წლებში, როცა კორეამ დაიწყო ჩქარა განვითარება, აქ შემოსავალი იყო დაახლოებით 10-ჯერ ნაკლები ვიდრე საქართველოში. იყო ღარიბი ქვეყანა, უბრალოდ ძალიან. და ამათ ბევრად დიდი დრო დაჭირდათ, ვიდრე ჩვენ გვჭირდება. ჩვენ აი რაც ბოლო რამდენიმე წელიწადში გავაკეთეთ, ამის მოსამზადებლად დაჭირდათ პრაქტიკულად 2000 წლეული მანამდე. Შეიძლება მეტიც, იმიტომ რომ 50-იან წლების შედეგ, სადაც 70-იან წლებამდე წლების ბოლომდე პრაქტიკულად. Ასე რომ
საქართველოსთვის ეს არის ნიმუში, ამიტომ ესენი ძალიან საინტერესო პუნქტი, დიდი ინტერეს თუ ხურები, მთელი ქუჩი თერდე ხვდებოდი ბიზნეს ჯგუფებს და ძალიან ბევრი პროექტია სასტუმრო საშენებ ბათუმში, უზარმაზარს საავადმყოფო სახალი ყველა მრავალ პროფილური საშენება თბილისში, ჰიდროელექტროსადგურების პროექტები ქუჩში მოაწერა ხელი რამდენიმე მემორანდუმს, ერთი თუ ჩვენ ლაპარაკობთ რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ინვესტიციას მარტო ამ ჩამოსულ შედეგად. Da, ეს არის რა თქმა უნდა 10 ლოკიტატა ჩვენ თანამეული სამშო ადგილები, ეს არის ცანდიდი კვეთრი სტიმული ჩვენ ეკონომიკის და ეს არის მხოლოდ იმის გამო შესაძლებელი რამდენიმე ხაზი გაუშვა პრეზიდენტმა შეხება, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელიც კორუფციის არქონით, გამჭვირვალეობით, რეფორმების შედეგებით აბსოლუტურად უნიკალურია ჩვენ რეგიონში. ამიტომ ეს უნდა ყველაფერი შევინარჩუნოთ და ჩემთვის ეს არის მაგალითი, როგორ უნდა წავიდეთ ცირკს. ხო, ჩვენ ორი მთავარი სექტორიაც მათ აქვთ, ეს არის განათლება და ჯანდაცვა. ზუსტად ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც ადგილო ბიზნესზე მუშაობენ, ეს ძალიან კონკრეტული ხალხი არის, პირდაპირ ავია მიმოსვლის გახსნა ფსეულსა და თბილისს შორის. საერთოდ ჩვენ უნდა გავხდეთ რეგიონალური ცენტრი ტრანსპორტის, განსაკუთრებით საერო ტრანსპორტის. ეს რაც გააკეთა სინგაპურმა, სხვაჯუს აქედან ერთი თვით გამოვიდა სინგაპურს და ეს გაუგნებული ვიყავი და მეორეს მივხვდი, რომ ჩვენ ზუსტად იგივეს ვაკეთებ. არაფერი აღარ მიყვეს არსად. აი ხო ნახე ეს მაგალითი შენობები, ყველაფერი ზუსტად იგივე იქნება ბათუმში და სხვა ადგილებში საქართველოს ზუსტად 5-7 წელიწადში მაქსიმუმ. ამ გზით მიდივართ, ჩვენ სწორი გზით მიდივართ საქართველოს, რა თქმა უნდა ბირთვული ქვეყანა, რომ ჩვენი არ ყოფნა ხასუსო და საქართველოს რეგიონალური მნიშვნელობას და თავისი სიმბოლური პოლიტიკური დატვირთვა აქვს. თან ჩვენ ვიყავით ერთ-ერთ დამფუძნებელთა შორის ამ სამიტის, დაემატა სხვა ქვეყნები ჩვენ რეგიონში, მან დაემატა სწორედ იმის გამო, რომ საქართველო და შეიძლება ეს ვიპმის ჩვენ ჩილო მეზობელს ძალიან ძარში სიამოვნით თვალში მეჩხირებოდეთ, რატო ვართ ხოლმე ასეთ მნიშვნელოვან ფორუმებში პირველ რიგში და პირველ რანგში. აჩვენებ განსაკუთრებით, როცა დიდი ხანი უკვე გამოცხადებული უკვე ვართ პოლიტიკურ ცხედრებად და გარდაცვლილებად, მოუხდათ უკვე დიდი ხანი ამასთან შეგუება და კიდე მოუხდებათ ძალიან დიდ ხანს, იმიტომ რომ არც საქართველოსა და გაქრება და არც საქართველოს დღევანდელი კურსი არ შეიცვლება და ვერც ის მათ დღევანდელი მთავრობის მიმართ საქართველოს იმის განხორციელება ვერ მოახერხეს, რაც ქონდა გადაწყვეტილი კი არა, ჩათვლილი ქონდათ, რომ ეს ასე იქნება, რომ ჩვენ სადღაც ვაორთხდებით და ამის იმედი კიდე არ ვქონდა. და როგორც იტყვის ერთ კლასიკოსი, ყველა მცირე წყალი დალიოს. მიხეილ სააკაშვილმა საქართველოში არსებული ბიზნეს გარემო კორეელ მეწარმეებს პირისპირ შეხვედრის დროს გააცნო. მიხეილ სააკაშვილთან კორეელმა ბიზნესმენებმა იმ სფეროებზე ისაუბრეს, რომელიც საქართველოში მათთვის მიმზიდველია და ინვესტიციების განხორციელებას გეგმავენ. ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაღრმავების მიზნით სამხრეთ კორეაში საქართველოს საელჩო გაიხსნა. უკვე გადაწყვეტილია, რომ უახლოეს მომავალში დიპლომატიურ წარმომადგენლობას და საელჩოს საქართველოში სამხრეთ კორეის რესპუბლიკას გახსნის. საქართველოს და სამხრეთ კორეის ურთიერთობები ნამდვილად გადავიდა ახალ ეტაპზე. ჩვენ გავხსენეთ უკვე სამხრეთ კორეაში საელჩო. დღეს მივიღეთ დაპირება ჯერ მე ჩემი კოლეგისგან, მე საქართველოს პრეზიდენტმა თავისი კოლეგისგან, რომ გაიხსნება სამხრეთ კორეის საელჩო საქართველოში. და ორმა პრეზიდენტმა ისაუბრეს იმ მიმართულებებზე, იმ თანამშრომლობის მიმართულებებზე, რაც ორივე ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ორი კონკრეტული პროექტი უკვე შეთანხმებულია და საქართველოს ენერგეტიკის სამინისტრო და შესაბამისი კორეული კომპანიები უკვე მუშაობენ ამ თემაზე. ჯანდაცვის სფეროში თანამშრომლობა დაიწყება უახლოეს პერიოდში და სერიოზულად განიხილება აგრეთვე იმის შესაძლებლობა, რომ რამდენიმე კორეული საწარმო გაიხსნას საქართველოში. რაც შეეხება პოლიტიკურ ურთიერთობებს ჩვენი კორეელი მეგობრებისთვის, ძალიან ადვილი არის იმის აღქმა, თუ რა სიტუაციაში არის საქართველო, რომლის სუვერენული ტერიტორიის 20% რუსეთის ფედერაციას აქვს ოკუპირებული. საქართველოს დელეგაცია უკვე იყო დემილიტარიზებულ ზონაში. ჩვენ ჩვენი თვალით ნახეთ, როგორ გავს ეს ყველაფერი იმ სიტუაციას, რომელიც საქართველოში არის. ძირითადად თავ ლაპარაკობთ ორ პროექტზე. ერთი არის ნესკრას ჰიდროელექტროსადგური, რომელიც 250 მეგავატია და მე
მდინარე ნამახვანის კასკადით ნესტას ჰიდროელ ხორსატურზე ამჟამად მდინარეობს ტენდერი და ტენდერში მონაწილეობს ორი კომპანია, ერთი კორეული Hyundai, მეორე ჩინური კომპანია. ერთად კორეული ინვესტიციები საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაში და ენერგეტიკულ სექტორში. CEO WPP Korea Company. პრეზიდენტ სააკაშვილის ვიზიტი ნამდვილად ისტორიული მოვლენაა. ეს არის საწინდარი საქართველოსა და სამხრეთ კორეას შორის ურთიერთობების გაღრმავებისთვის. თქვენს ქვეყანაში უკვე მუშაობენ მსხვილი კორეული კომპანიები. ამ ვიზიტის შემდეგ კი ჩვენი ხელისუფლება აპირებს კიდევ უფრო დიდ ხელშეწყობას იმისათვის, რომ კორეული ინვესტიციების ოდენობა საქართველოში კიდევ უფრო გაიზარდოს. საქართველოს პრეზიდენტის კორეაში ვიზიტის ფარგლებში გადაწყდა, რომ საქართველოში სასკოლო პროგრამაში მაგიდის შოგბურთის სწავლება შევა. მიმართულებას კი მსოფლიო ჩემპიონი და სხვა დიდი ტურნირების გამარჯვებული კორეელი სპეციალისტი სიუ იანგ მი უხელმძღვანელებს. მე მოქმედი ჩოგბურთელი ვიყავი და მონაწილეობა არა ერთ საერთაშორისო ტურნირში მაქვს მიღებული. მოხარული ვარ, რომ ეძლევა საშუალება ჩემი გამოცდილება ქართულ ბავშვებს გაუზიარო. ეს სპორტის სახეობა ძალიან პოპულარულია და მის დანერგვა სკოლებში დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა ასაკობრივი ბარიერი ამ შემთხვევაში დაწესებული არ არის. თამაში ნებისმიერი ასაკის მსურველს შეუძლია.